Millete bine de la hine sus. Eu l-am și de pisa. Hai și eu și mi-o tu. Da, uite. Prin avina zuki. Ამემ შვიდობა, ჩემ მოგარკვება. როგორ გიკითხოთ, როგორი დღე გქონდათ? მე საკმაოდ ფათაფუთა დღე მქონდა, ძალიან დავიხალე. მე წავიძინე და მაგან მე მგონი უფრო დამყალა. ხვალ პარასკევი გვაქვს და ხვალ უკვე სამსახურში მივდივარ, პარასკევი შაბათი კვირა, ახალი გრაფიკით უნდა ვიმუშაო გადაბმულოთ ეს სამი დღე, რა თქმა უნდა, ხვალ დილით უკვე დილიდან ჩავიწერ ვიდეოებს, დილიდან მოგესალმებით. ეს ვიდეო ძალიან პატარა გამოვიდა, სიმართლე გითხრათ, ძალიან დაღლილი და ძალიან არეული ხო ვიყავი და აი ახლა ეს ისა არეულობა მომეხსნა და აი რომ მომეშვა უფრო მეტად მასქენი, რა ქვია. აი როგორ გითხრათ, ვერ მოვაბი თავის საქმეს. აი მე ესეთი ვარ რაღაცა თავმობმული, რაღაცა გააზრებული და დალაგებული მაქვს ხოლმე ყველაფერი. ეხლა ის საერთოდ მიშვებული ვარ, საერთოდ. ჭიქა არ გამირეცხი, აი არ გამომივლია, სადილი არ გა, არაფერი არ გამიკეთე, აი არაფერს არ ვაკეთებ. აი ესეთ ხასიათზე ვარ. არაფრის კეთების ხასიათზე, იმიტომ კი არა რომ აი რაღაცა დეპრესიული მაქვს და რაღაც არ შემიძლია. არ მინდა, ესე მინდა ვიჩდე და ვიყო წნარად. ესე რა წნარად. ჯემა გოგომ მითხრა დღეს, რომ რატო გიკვირსო, რომ ესე ხარო, რომ რაღაცა აი გადაბმულა მთელი კვირების განმავლობაში დილიდან დაღამებამდე სახლიდან გაუსვლელი დღე არ გქონიაო. მართლაც, აი მართლაც, და ის სუმიტოვებული მაქვს ბოსტანი, ყვავილები, მცენარეები, დალაგება, დამზადება, აი ყველაფერი აბსოლუტურად. ერთადერთი ცხოველებს ვუვლი, გუშინავდა კი ბუბუ დაუბანე გემრიელად მოვაწესრიგე და ნელ-ნელა გამონელდება ალბათ ეს ფორი აქისგან გამოწეული ერთიანი მოწყვეტა, ესეთი რაღაცნაირი მოვშვება. ნელ-ნელა ყველაფერი დალაგდება, ახლა ბინის ყოფილ პატრონებს ველაპარაკე და სადღაც 20 სექტემბრისთვის აპირებენ გასვლას, საზღვარგარეთ წასვლას და მაგდრომდე იქნებიან. და ჩვენ უკვე ვაწყობთ გეგმებს, რომ აი აქედან რა უნდა გადავიტანოთ, რა უნდა შევიძინოთ. ეხა დიდი ბიუჯეტი არა მაქვს. თავიდან ბინა ალბათ იქნება ცარიელი, მხოლოდ საწოლები იქნება და სამზარეულო ისედაც არის და აი რაღაცა მაგიდას გამებს გადავიტან და ორი კუთხე მაქვს. მისი პირველ სართულზე აქ ამ სახლში სამზარეულოს ორი კუთხე მაქვს. მოძველდაო და აღარ არის მონტაჟიო, მაგრამ მე ძალიან მეპრაქტიკულება და თუ არ ვწდები გასულ ზამთარს ვიყიდეთ, მე და დედაჩემმა ორი. აი ესე მომრგვალებულად ოთახში ერთმანეთს მივადგით და ორი ძალი ვიყიდეთ და დედამ თქვა, მე და მამაშენი ვართო მარტო ოსახშიო და რა თმინდა ორიო, სულ ახალიაო, იქით ამხარეს არავინ არ უჯდებით არასოდესო. ერთ კუთხეს მოგცემ ერთი მაგიდითო და ორი ტაბურეტითო და გეკნება სამზარეულოშიო, ან სამზარეულოს გაყოლებაზე რო პატარა ოთახია სასადილოდ რომ მინდა რომ გავხსნა კარები. ესე ყოფილა ჩაფიქრებული და ამათ ამოუყვანიათ და რა ვიცი, აი ნახოთ აი რაღაცებს ფიქრობთ, ვაკეთებთ, დავფიქრდით ცხოველების ბადე, კარების გახსნა, რაღაც ავეჯის გადატანა, მაცივარი მექნება საყიდელი. პატარა მაცივარი მაქვს. აქ მეორე სართულზე მაქვს პატარა მაცივარი და დანარჩენები მჭირდება ახალ იმ სახლებში, სადაც მაქვს და შევიძინო სავარაუდოდ. ალბათ იქ წავალ, აი ელიტ ელექტრონიკსის აუტლეტი როა თბილისის გამოსასვლელში და გარედან წუნდებულ აი ნაფხაჭნიან ან მიჭკლეტელ საქონელს რყიდიან. დიდი ფასდაკლებით წავალ და შევიცე. სარეცხის მანქანა მაქვს, კარგი სარეცხის მანქანა მაქვს. აქ მე ვიყიდე ეგ სარეცხის მანქანა, განვადებით ვიყიდე, 7 კილოიანი და საკმაოდ ძვირიანი მანქანაა. და დედაჩემს არ უყვარს, არც მისი სისტემა, არც მისი ზომა მოსწონს და დედას უყიდე აქ 1500 ლარიან 5 კილოიანს, აი მარტივი სამართავი რო იყოს ახლა.
დედაჩემის მეგობარმა იყიდა. უბრალოდ სენსორების და ამბების გარეშე. ხო და ჩემო გოგოებო, ესე რაცა გეგმები მაქვს. თაროები უნდა გავაკეთებინა აუცილებელი, აუცილებლად შესასვლელში დამჭირდება ფეხსაცმელების თაროები, რაც ძალიან ძალიან გვინდა. აი, ყოველთვის უნდა და ჩემ შვილს, რომ თავისი ხელით შეერება კედელი, თავისი ხელით აეწყო ავეჯი რაღაცა თაროები და თავისი ბინა და რაც უნდა ისქნას. მე ყველანაირად მიმეხმარება აი მასალას, ისე დავახერხინებ საამქროში, როგორც მას უნდა იმ ზომაზე და ის გვაქვს რა ქვია მაგას. ესა, გეტყვით ახლა რაც ქვია. ჭვალსახრახნი ქვია მაგას, შურუპაჟორტი ქართულად არის ჭვალსახრახნი. გვაქვს ჭვალსახრახნი და ააწყოს თვითონ როგორც უნდა, რაც უნდა ისე გააკეთოს. ჩემ მცენარეებს გადავზიდავი აივანზე. თუმცა ვფიქრობ, რომ ძაღლი და კატა არ გამიფუჭებიან, რა ვიცი. მაგას რო გადავალ და ცხოვრებას რო დავიწყეთ, იქ მე თვითონ მივხვდები, სად შედიან ცხოველები, სად არ შედიან, სად იბუდებენ და სად შემიძლია რომ განვათავსო ეს ყველაფერი და სად არა. და ფოტოშორის აი ახლა უკვე კარადას რო გამოვაღებ და აი თაროში რო შევიხედები ხოლმე, უკვე ვიცი რომ აი მას იქ წავიღებ, აი ეს იქ გამომადგებ. მოკლედ სასიამოვნო ამბავია, ჩაწყნარდები ნელ-ნელა და უფრო ისე მოვალ ხალისზე, მოვალ მაგ ყველაფრის კეთებს. მერეთან აგრილდება ჩემი საყვარელი სეზონი, მოვა სექტემბერ-ოქტომბერში. ყველაფერი კარგად იქნება. თქვენ ხო ხართ კარგად, თავს გაუფრთხილდით, მხოლოდ კარგზე იფიქრეთ და ყველაფერი კარგი იქნება, ჩემო კარგი. სულ ეს იყო ჩემი მოკლე ვიდეო. ორდღიანი პაუზა გვქონდა, ამიტომ დღეს ხაშურშიც გადავიღე რაღაცეები. დღეს საღამოსაც, აი ესე ღამეც, ცოტათი შეგეხმიანეთ. კარგებო, მიხარია რომ გავხართ. ხვალენდელ შეხვედრამდე. ყველაფერი კარგი.